იღებ თუ არა მონაწილეობა სოფლის კრებებში? კი, როგორ არა. ვიღებ, მაინტერესებს რა სიტყვიან, რას გაგვიკეთებენ. ვიღებ. ყოველ კრებაზე მივდივარ. დაგვპირდნენ კლუბის გაკეთებას, მთლიანი შენობის გაკეთებას, აღდგება ამბულატორია, აღდგება საბავშვო ბაღი. Ну, მეტი წილი კაცები, მაგრამ ქალებიც მოდიან, როგორ არა. ისე რა, იშვიათად. მაინც ხშირად არ მივდივარ ხოლმე. რატო? აი, ავადმყოფი კაცი არის სახლში და ვერ გვებულობ ხოლმე რა, უფრო სწორად რომ გავიდი. არა, არ. რატო? რა ვიცი, აბა. ეს არ არის საინტერესო დრო არა გა. არა, მე არ შემიძლია, ვერ მივდივარ. არ მიყვარს ხალხის ყვირილი ჭიჭინი, ვერ ვიტან. როცა ხვიდე და წყალი ერთი დაიგივე ინაკება და წადი იარა და იყო წყალი. რა უნდა თქვა იქ სიმართლეს ვერ იტყვი. თუ სიმართლე თქვი კიდე და გაჩერდი შენობა ვიკითხავს ქალი ხა არო. სოფლის კრებებზე ვიღებთ მონაწილეობას, როგორა ქალებიც ესწრებიან, მაგრამ კრება უნდა იყოს სამართლიანი კაცო, უნდა მოხდეს სოფრიჩის რაღაცა უნდა გაკეთდეს. სოფეს მომარაგება ყველაფერი, რა ვიცი, საჭიროთო საქმე ყველაფერი უნდა გააკეთოთ, თორე კრებაზე მიგვა დავესწრებით, თუ არ გაკეთდა რაღაცა ვილაპარაკეთ, კრებაზე მარტო ლაპარაკი ხო არა იკრება.